საქართველოში იმპორტირებულ ავტომობილებზე ფასები გაიზარდა. დაკორექტირებულია როგორც ახალი, ასევე მეორადი ავტომობილების ღირებულება. საქმიანდილასთან საქართველოში მოქმედი მსხვილი კომპანიების და ასოციაციის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ფასის ზრდას რამდენიმე განმაპირობებელი მიზეზი აქვს. მათ შორისაა გაძვირებული ლოგისტიკა და მიკროჩიპების წარმოების შეფერხებით მოთხოვნა-მიწოდების ჯაჭვის რღვევა. ანუ ბაზარზე ავტომობილების შესყიდვაზე მოთხოვნა გაზრდილია, თუმცა დეფიციტურობიდან გამომდინარე წარმოებლების მიერ ბაზრისთვის მისი სასურველი ოდენობით მიწოდება ვერ ხერხდება. GT Motors-ის, რომელიც საქართველოში Land Rover-ის, Jaguar-ის, Ford-ის და Suzuki-ის მარკის ავტომობილების მიმწოდებელია, დირექტორი აღნიშნავს, რომ გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით წელს ავტომობილზე ფასები 5%-ით გაზარდეს. თუმცა ფასების ზრდის მიუხედავად ავტომობილებზე მოთხოვნა არ შემცირებულ არის. ერთ-ერთი მიზეზი ქვეყანაში რუსეთიდან, ბელარუსიდან და უკრაინიდან შემოსული პირები არიან. ტრანსპორტირების ღირებულებაც დაახლოებით 2-3%-ია გაძვირებული. ეს არის გამოწვეული საკმაოდ დიდი მოთხოვნის ტვირთებზე, დიდი მოთხოვნის თვალსაზრისით ზრდა სატრანსპორტო კომპანიებზე, საწვავზე ფასების ზრდით ბაზარზე. ისევე გრძელდება სამწუხაროდ ავტომობილების, ახალი ავტომობილების დეფიციტი. რა თქმა უნდა, ეს არის გამოწვეული ეგრეთ წოდებული ჩიპების არქონის გამო. რაც შეეხება მეორად ავტომობილებს, საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ ლოგისტიკის ხარჯის 20%-იან ზრდასთან ერთად გაზრდილია ავტომობილის ჩამოყვანის დროც. თუ ადრე იმპორტისთვის 2-3 თვე იყო საჭირო, ახლა 4-5 თვეა. მისი თქმით, იმპორტირებული ავტომობილების ფასი გასული წლის 5 თვის მონაცემთან შედარებით წლევანდელ იგივე პერიოდში საშუალოდ 33%-ით გაიზარდა. თუ შევადარებთ პირველი თვის 5 თვის მონაპირველი წინა წლის 5 თვის მონაცემებს, ეხლა მიმდინარე 5 თვის მონაცემებს, ნახავთ, რომ მხოლოდ 1000 ერთეულით გაიზარდა იმპორტირებული ავტომობილების შემოყვანილი იმპორტირებული ავტომობილების რაოდენობა და ექსპორტირებული მხოლოდ 100 ერთეულით. ანუ გვაქვს ჯამში იმპორტირებული ექსპორტირებული ავტომობილების თანხობრივ გამოხატულებაში 20-30%-იანი ზრდა, მაგრამ ეს მიზეზი იმან გამოიწვია, ეს მითია გამოწვეული, რომ 33%-ით არის ანუ თანხა ფასი გაზრდილი ავტომობილებზე. მეორადი ავტომობილის შესყიდვაზე ბაზარზე გაზრდილ მოთხოვნაზე საუბრობს გლობალ ავტოიმპორტის დამფუძნებელიც. როგორც მან აღნიშნა, ამის მთავარი მიზეზი სწორედ ახალი მანქანების ჩიპების წარმოების პრობლემით გამოწვეული დეფიციტია. მეორად ავტომობილებზე გაზრდილმა მოთხოვნამ გაზარდა ფასებიც. კომპანიაში 80%-ით მოიმატა ტრანსპორტირების ხარჯებმაც. შედეგად გლობალ ავტოიმპორტში ავტომობილებზე ფასებმა გასული წლის დეკემბრის შემდეგ 30%-ით იმატა. აგარ ყიდიან ესე მარტივად მანქანებს რა, მანამდე თუ უპირობით ხანდაზმულობა ავტომობილის იყო 8 წლიანი, რომ ანუ 8 წლის მანქანა იცვლებოდა საშუალო სტატისტიკურად, დღესდღეობით 12 წლამდე არის ეს უკვე გაზრდილი და შესაბამისად ანუ იქ მანქანები აღარ არის იმხელა რაოდენობას, რამხელა მოთხოვნაც არის და აქაც ახალ და მეორად ავტომობილებზე ფასების კორექტირების მიუხედავად ადგილობრივ ბაზარზე მოთხოვნა კვლავ მაღალი რჩება. ავტოიმპორტიორები მომავალში გაყიდვების მაჩვენებლების ზრდაზე კონკრეტული რიცხვებით ისაუბრებენ.